წარმოგიდგენთ არაჩვეულებრივ და განსაკუთრებულ სტუმარს ძალიან გვიხარია რომ ის დღეს ჩვენთან ერთად გაატარებს დღის მონაკვეთს და ისაუბრებს თავის შემოქმედებაზე და თავის ლიტერატურაზე და მთავარ შეკითხვასაც გასცემს ალბათ პასუხს თუ როგორ შეიძლება ახალგაზრდა ქალბატონმა ახალგაზრდა გოგონა მოახერხოს და ქართული ამბავი მთელ მსოფლიოს წააკითხოს. მე მგონი ბევრი შესავალი არ ჭირდება მის რეგალიებს, მის პრემიებს, მის წიგნებს და ბესტსელერს პირდაპირ გამოვაცხადოთ რომ ქალბატონი ნინო ხარატიშვილი შემოგვიერთდება ახლა ჩვენ სტუდიაში ის საქართველოშია და ჩვენთან ერთად ახლა ისაუბრებს თავის წიგნებზე, ბრილკაზე. მოგესალმებით, მოგზაურობთ. გამარჯობა. როგორ ძანდებით? კარგად თავად. კარგად, მადლობა. დღეს საღამოს 6 საათზე თქვენ გაქვთ შეხვედრა მწერალთა სახლში, დიაცის ქვეშ, ეზოში. ყველას თქვენს კითხველებს, თაყვანისმცემლებს შეეძლებათ რომ შეხვდეთ და ერთად გავატაროთ საღამო, მაგრამ მანამდე ჩვენ ვისაუბრებთ. შუა დღე გავატაროთ ერთად. შუა დღე გავატაროთ. დიდი ამონებით კი. რაც დრო გადის, თქვენ თვითონ გიჩნდებათ ეს შეკითხვა რომ მართლაც როგორ გააცანით ერთი ქართული ამბავი მთელ მსოფლიოს ისე რომ ხალხიც კი ჩამოდის აქ, რომ ბრილკას სამშობლო ნახვან. არ ვიცი, ესე ამ კუთხით არ უდგები ამ საკითხს. რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია, რომ ესე მოხდა, მაგრამ ალბათ რავი, გამართლებაც არის გამიმართლა, რომ რაღაცნაირად მივიტანე ეს სათქმელი ადამიანებთან და იმათ გაუჩნდათ სურვილი ეს წაეკითხათ, მაგრამ არ ვიცი, ეს მარტო ჩემზე, მე მგონი ბევრი ფაქტორია, ბევრმა ფაქტორმა განსაზღვრა. მე მახსოვს ეს წიგნი რო გამოვიდა, უკრაინის ომი დაიწყო. და რაღაცნაირად თითქოს გერმანიაში მაინც ეს დამოკიდებულება ძალიან შეიცვალა, ანუ უცბად ინტერესი გაჩნდა. მე როცა გერმანიაში გადავედი 17 წლის წინ, მაშინ ყველას ჰქონდა ის საქართველოს ადარი, რაც რუსულად ლაპარაკ, ანუ რა არის შენი მშობლიური ენა და ხო. და ეხლა რაღაცნაირად ეს შეცვლილია, ყოველ შემთხვევაში რუსეთი არ თუ არა საქართველო ამ კითხვას აღარავინ არ სვავს. და ალბათ რავი, ბევრი ინტერესი გაჩნდა, რაღაცნაირად შეიძლება ეს ძალიან ცუდია რომ ომმა გააჩინა ეს, მაგრამ რაღაცნაირად აღიქვეს რომ აღმოსავლეთ ევროპაც ასევე ნაწილია დასავლეთ ევროპის და რაღაცა ეს ყველაფერი ბევრად უფრო ახლოა ვიდრე მათ გონიათ, ანუ თუნდაც გერმანიასთან. ეს იყო ინფორმაციული ომი და ეს ინფორმაციული ომი რომ საქართველოს მხარეს გადმოწონილიყო რომ გაეგო საზოგადოება სინამდვილეში რა მოხდა, ამაში ლომისწვილი გერმანულენოვანი მკითხველისთვის ნინია ხარატიშვილს მიუძღვის. ჩვენ ორჯერ ვიყავით ფრანკფურტში წიგნის ფესტივალის დროს და უკვე შემდგომ და ყველა მაღაზიაში როცა ვიღებდით ამბობდნენ რომ ჩვენ თქვენი ქვეყნის ინტერესი დავიწყეთ სწორედ ამ ავტორის გამო და მეორეჯერ რო ჩავედით უკვე ფაქტობრივად წიგნის დათარვებზე აღარ იყო ქართულენოვანი წიგნები და ყველა ჩვენს ქვეყანასთან კავშირში ამბობდნენ შევარდნაძეს და ნიდია ხარაშს. აი ამ ორ სახელსა და გვარს. ბერლინის კედელი და ასეთი რომანი რომელმაც ბევრი რამ შეცვალა. იცი რა, მინდა რომ ორი სიტყვა ვუთხრა, იმიტომ რომ თქვენ ძალიან დიდი მადლობა გეკუთვნით ჩვენი საზოგადოებისგან, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი და საიმიჯო თეატრები ერთმანეთს ეჯიბრებიან, რომ დადგან თქვენი ნაწარმოებები. როგორ ხდება ჩვენი ქვეყნის, პატარა ქვეყნის უამრავი სოციალური, პოლიტიკური პრობლემის გაცნობა უამრავი ქვეყნისთვის და მე ძალიან ხშირად მოხვედრება ბერლინ ანსემბლეშიც კი, როცა ვილსონის სპექტაკლზე ვიყავ, იქ რომ თქვი იგეს, რომ ქართველი ვარ, იქ შევარდნაძე არ იყო, იქ იყო სტურუა და ნიდია ხარატიშვილი. ამიტომ განსაკუთრებულად მადლობას გიხდით თქვენ აი ამ საქმისთვის, ასაც თქვენ აკეთებთ, იმიტომ რომ თქვენი მოღვაწეობა არის ელჩობა ჩვენი ქვეყნისთვის. ერთი კითხვა მარიკა და მერე გააგზავნე. რეზო გაბრიაძემ თქვა ერთხელ, რომ რეზო გაბრიაძე რეჟისორი, რეზო გაბრიაძე დრამატურგი, თეატრალისტ მუშაობს, იმიტომ რომ აცოცხლოს რეზო გაბრიაძე მხატვარიო. თქვენ ძალზე ხართ რეჟისორიც ხართ, ავტორიც ხართ, თეატრალიც ხართ, ხო? ყველაზე მეტად თქვენთვის რომელია ყველაზე მნიშვნელოვანი პროფესია? ვერ ვიტყვი ხა მე მთლად ესე რეზო გაბრიაძე სავიტანო ასეთი მრავალფეროვანი მულტიფუნქციური არავად. ჩემ შემთხვევაში ეს არის წერა და რეჟისურა. დრამატურგია ცალკე. Ну, ესეც მაინც შემადგენელია. მაინც ხო, ანუ კი ეს რაღაც ფორმა სხვა, თორე თვითონ პროცესი ერთი და იგივეა რეალურად. ვერ ვიტყვი, როდესაც ძალიან დიდხანს წერ და მარტო ვარ და მარტო რაღაც ესე სახში ვზივარ ან სადმე სხვაგან. ყოველთვის მენატრება თეატრი, იმიტომ რომ აბსოლუტურად კონტრასტულია იმ წერის პროცესისგან, იმიტომ რომ ეს არის რაღაც გუნდური სამუშაო, ანუ ამას რაღაცა ერთობლივად აკეთებ, მარტო შენ ვერაფერს ვერ გააკეთებ თეატრში და ეს კარგიც არის და წერა არის პირიქით, იზოლაციაში უნდა რაღაცა. ასე წერთ ხოლმე თქვენ, აი ეს გარემო გჭირდებათ და სიმარტოვე? კი, სიწნარე მჭირდება, არაფერი ისეთი რაღაც სპეციფიური არ მჭირდება, მაგრამ ნუ აი ვიღაცამ რვაჯერო კარი შემომიღოს და რაღაცა შევი, ბახო ან რაღაცა ეს ტელეფონი რეკავდეს გაუჩერებლად. ეს ძალიან ხელი შემშრელია. კი, ანუ რაც სიწნარე მჭირდება და არ აქვს ნებისმიერ ადგილას შემიძლია სადაც წნარად
ვიჯდები და არავინეს არ შემაწუხებს, იქ ყველგან შემიძლია წერა, მაგრამ აი რაღაცა ეს დიდი ბედნიერება რომ შემიძლია ეს რაღაცნაირად მონაცვლეობით ორივე საქმე ვაკეთო, როდესაც ეხლა მაგალითად ძალიან ძალიან მომენატრა თეატრი, იმიტომ რომ ფაქტიურად ორი წელია თითქმის ამ პანდემიის და მრავალი მიზეზის გამო ხო ვეღარ მოвахერხე და ვგრძნობ რომ ძალიან მენატრება და რაღაცა ღამე მესისბრება უკვე რეპეტიციები, იმიტომ რომ ეს წერაც ხო, ნუ რაღაც ხრე კარგია. თეატრში როდესაც ეს ანუ ზედიზედ რაღაც სპექტაკლები გამოდის, მაშინ მენატრება ხოლმე რომ აუ ანეტა არავის ახლა აზრის კითხვა არ მჭirdებოდეს და იმის გათვალისწინება და იმის ხასიათი და იმის და ნეტა ახლა ვიჯდა და ჩემ. აი წერის დროს არაფერს ითვალისწინებს, მხოლოდ იმას წერთ, რასაც თქვენ ფიქრობთ. ხო, წერის დროს პირიქით უნდა აბსოლუტურად ფოკუსირდეს საკუთარ თავზე, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვა. ანუ მე ვერ დავიწყებ იმ მომენტში იმაზე ფიქრს, რომ ახლა ეს ვინმეს მოეწონება თუ ამას სწორედ გაიგებს თუ არა, იმიტომ როგორც კი ამას გავაკეთებ, უკვე всё ის კარგავს. ნამდვილი აღარ იქნება. აჰა. აი ახლა კადრებს შეხედავთ, მე თუ სწორედ მახსოვს, კარს თუ ეს თეატრმა დადგა თქვენი ერთ-ერთი სპექტაკლი რომელიც 5 საათს გრძელდებოდა. კი, ძალიან. სწორად ვამბობ, გასულ ეს ჰამბურგის თეატრი არის. ჰამბურგის თეატრი. და თბილისშიც იყო ჩამოტანილი. 5 საათი მიდიოდა სპექტაკლი და 5 საათის განმავლობაში 5 ხო თითქმის. კი, 5 საათი. ყვებოდნენ ჩემი ქვეყნის ისტორიას, რომელიც იმდენად საინტერესო იყო. ისეთი ზუსტი აქცენტები და გააზრებით, რომ რაც ჩვენ ნაწილში მოსწრებული ადამიანები ვერ ვიეძრებდით, რომ სხვა აქცენტებით უყურებდით. ჩაერთვეთ თქვენ ამ წეში დადგმის. კი, ჩემი მეგობარია იეთეშთეკელი, მინდა დადგა ეს, ჩვენ ჯგუფელები ვიყავით და ძალიან ბევრი წელია ვიცნობ და საქართველოსიც ნამყოფია ხშირად და უბრალოდ თალიას ანუ ჰამბურგის თეატრია ძალიან კარგი დასიყავთ, ანუ ესეც ამასაც უნდა გაუსვა ხაზი და რომ დაიწყეს თავიდან იდეა რომ გაჩნდა, სწორედ არც მის იდეა ყოფილა, არც ჩემი, მე ცოტა ეს გაოგნებული უყურებდი და არც თვითონიყო აღფრთოვანებული, იმიტომ რომ როგორ უნდა დავდგა რაღაც 1300 გვერდი ისე რომ ხალხს არ ჩაეძინოს და მეც არ ვიცოდი რა რანაირად უნდა მოвахერხოთ ეს რაღაცა აი ტექსტის დონეზე როგორ გადავიტანოთ. ჩართული ვიყავი იმ ხრივ რომ ახლა მე მაგალითად რა ჩონჩხია ვაგე უბრალოდ, ანუ მე ჩამოვწერე ყველაფერი ის რაც მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაფერი დანარჩენი ამოიღეს. შეკვეცეს, იმიტომ რომ სხვანაირად არც გამოვიდოდა და მე ფაქტიურად უკვე რაღაცა თავიანთი ვერსია გააკეთეს და ეს აუცილებელიც იყო, იმიტომ რომ ის რაღაცა იმას ტრანსფორმაცია უნდა განეცადა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა წიგნი ეს ერთ-ერთზე სცენაზე ამას ვერ გადაიტანდი და უბრალოდ კარგი ამ შემთხვევაში ან თანამშრომლობაში ის იყო რომ ძალიან კარგად ვიცნობ ერთმანეთს და ვენდობოდი მე და ვიცოდი რომ ის რაც არ უნდა თავისი გაეკეთებინა რაღაცა სუსტად ის იქნება არ გადაუხვევდა რაღაცა ისე რომ თქვა წიგნისთვის ესე უხეშად რო თქვა ეღალატა და რაღაც ციებზე მივდიოდი ხოლმე ხანდახან რო ესტრაბოდი რაღაც ლაპარაკები ქონდა რა თქმა უნდა მაგრამ ფაქტიურად ეს მათი შვილია ხო მათი. იცით რა, იგივე გამოწვევა წიგნის კუთხითაც შეგვიძლია განვიხილოთ, იმიტომ რომ დღეს თანამედროვე სამყაროში როცა ყველაფერი აჩქარებულია, მხოლოდ სათაურებს კითხულობთ, რაც უფრო პატარაა წიგნი, უფრო მოსახერხებელია მგზავრობაში თან გვაქვს ყველაფერი და თქვენ გადიხართ ასეთ რისკზე, რომ წერთ 1000 გვერდიან რომანს და 100 წლიან საგას და ისტორიას ყვებით თან სოფლიოში, სადაც არის უდიდესი კონკურენცია ლიტერატურაში, ცოცხალი არიან ნობელის პრემიის ლაურეატები, უდიდესი სახელები და უცებ ერთი ადამიანი, რომელსაც კი ჰქონდა მანამდე სხვა რომანები, მაგრამ ამან უკვე საერთოდ სხვა ეტაპზე გადაიყვანა ხო ბრილკამ თქვენი შემოქმედება, აი ასეთი რისკიან ნაბიჯს დგამს და მე იგებს რა თქმა უნდა ამ ნაბიჯით. ხო, იცით რა არის, გეგმაში არ მქონდა მე ხა ესე რო გადამეწყვიტო რომ დავჭდები ხდა დავწერ რაღაც 1200 გვერდიან საგას და მაშინ ალბათ ვერც დავწერდი რაღაც დავიბლოკებოდი. მე თავიდან არ მქონდა ეს გეგმაში, თავიდან ვაპირებდი 80-იანებს და 90-იანებს და დაწერას, ანუ ოჯახის ისტორია რომ უნდა ყოფილიყო, ვიცოდი საქართველოსზე ფოკუსი ასე ვიცოდი. უბრალოდ მინდოდა ის პერიოდი, რომელშიც მე გავიზარდე, დავიბადე და ნუ ეს რაღაცა მართლა ეს შავგნელი 90-იანები ალბათ რაღაც უმეტეს ჩვენთაგანს ახსოვს. ძალიან ისეთი გარდამტეხი პერიოდი იყო ეს 10 წლეული და მინდოდა ამაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა მქონდა მე თვითონ. და მე მივხვდი რომ დავიწყე ამაზე უკვე მუშაობა, მასალის შეგროვა, მივხვდი რომ ეს არის რაღაცა ეპოქის დასასრული და მითუმეტეს მე ვიცოდი რომ გერმანულად წერ ვერ გავაგებინებდი გერმანულ მკითხველებს რომ ეს იყო რაღაცა თითქოს უკვე ვინ ვის ებრძოდა, ვინ ვის წინააღმდეგ იყო, ის რატო ის ვიზე იყო გაბუტული და ასე შემდეგ, იმდანაც არეული იყო რაღაც ყველაფერი, რომ მივხვდი რომ ცოტა ადრე უნდა დავიწყო. ამიტომ რაღაცა ესე დროში ვიმოგზაურო, მე 70-იანებს, მე 60-იანებს და მივადეკე. და მე მივადეკე ხო რევოლუციას და 20 უკვე ხო საუკუნის დასაწყისს და მანდ უკვე კი მივხვდი რომ რაღაცა ძალიან მასალა ძალიან დიდია, მაგრამ მე თვითონაც ვიყავი იმდანაც ბევრი საინტერესო რაღაცა აღმოვაჩინე და გავიგე რაც არ ვიცოდი და
აღმოვაჩინე როგორ არის ურთიერთკავშირში ეს ყველაფერი, რომ რაღაცნაირად ვეღარ გავჩერდი. Და იმაზე ფიქრი, რომ რამხელა გამოვადა, ვინ წაიკითხავს ეს რაღაცნაირად ცოტახანი გვერდზე გადავდე, მაგრამ ახსოვს, როდესაც ჩავაბარე ხელნაწერი გამომცემელს. ხელით წერთ? Არა, მაგრამ ნუ ხო ეს რომ გადავაგზავნე. Махсос рой ძალიან ტელეფონ დამირეკა და ეს რაღაცნაირი ძალიან შეშფოთებული დუმილი. Და მეც რაღაცნაირად ძალიან შემაშინდა რომ ფიქრობ ეს ჩემი 4 წლიანი შრომა ხა თუ ჩამეყარა წალში და მითხრა რომ არა ამას. მაგრამ რა თქმა უნდა იქ თავიდან იყო ბევრი ამბობდა რომ ვინ წაიკითხავს. Ანუ ვის აქ ხა ამის დრო ვინ წაიკითხავს. Მაგრამ მე გამიმართლა რომ ეს წიგნი აღმოჩნდა რაღაცნაირად ყველა ანუ წიგნის მაღაზიის გამყიდ აი ყველა ვინც რაღაცა ის წიგნის მაღაზიაში მუშაობდა ყველას ძალიან შეუყვარდა იმათ არეზარებად სკელტანიანების კითხვა და ძალიან ისეთ პროპაგანდა გაუწიეს, იმიტომ რომ აი რომ შედიოდა ვთქვა კითხველი წიგნის მაღაზიაში, ამას აიღებდა ხელში და აუ და ის მერე მოდიოდა და იწყებდა რომ არა უნდა წაიკითხო და არა და მიეცი შანსი და რაღაცნაირად აი ამანაც ძალიან ნუ სანამ ეს პრესა და რაღაცა იქნებოდა, ამან ძალიან შეუწყო ხელი რომ რაღაცა ხალხმა გადალახა, ალბათ ეს რაღაცა ხო ამ სკელტანიან წიგნის თუ რაღაც მოცულობის შეში. იცით რა მინდა გითხოთ ნინო? ეხა ჩვენ ამ სტუდიაში ხო წარმოგიდგენიათ რამდენი სხვადასხვა პროფესიის წარმატებული ადამიანი მოდის თავიანთ საქმეში პირველები და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც გვიკითხავს ყოველთვის რომ აი რა აწყებინებს ადამიანს წერას, აი რა გაწერინებს, ყოველთვის არის ხოლმე პასუხი რომ აი უნდა დაგროვდეს რაღაცა სათქმელი, რაღაცა ცხოვრებისეული კარტეხილებიც უნდა გადაგხდეს, ავიც, კარგიც და ასე შემდეგ. აი თქვენ ცხოვრებაში როგორ მოხდა რომ ასეთ ახალგაზრდა ასაკში შეეჭიდეთ ამხელა რაღაცას და ეს სათქმელი დაგროვდა თქვენ შემთხვევაში? აი რა ტრანსფორმაცია, რა განცდები, რა გზა გაიარა რეალურად 30 წლის ახალგაზრდა გოგონამ. თან თქვენ ამბობთ რომ ეს არ არის ავტობიოგრაფია, მაგრამ არის ძალიან პირადული. კი, არა, ხო, ავტობიოგრაფულად მე ვერც ვწერ, აი ძანაც რომ მოვინდომა, ჩემთვის ფანტაზია უფრო გადამწყვეტია, ანუ მე თუ რაღაცა ძალიან დოკუმენტურზე ვარ მიბმული, ვიცი რომ ეს ესე მოხდა და ესე უნდა აღწერო, ყოველთვის რაღაცნაირად ვიბლოკები. იმიტომ რომ შეგრძნება მაქვს რომ ეს ფანტაზია უნდა შევზღუდო, მე მოვალე ვარ რომ ყველაფერი აი ესე რაღაც დოკუმენტური ფორმატი ჩემ შემთხვევაში არ ამართლებს. თუმცა არიან ძალიან კარგი ავტორები, ვინც აი ესე საკუთარ თავიდან ამოდიან, ძალიან ესე რეალობაზე არიან მიჯაჭვულები და ის მაინც ფანტასტიკური ლიტერატურაა, მაგრამ ეს მე ყოველთვის ვჭირდება რაღაც ტრანსფორმაცია. არ ვიცი, ალბათ ცხოვრება მოიტანა. მე ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა კითხვა, რა თქმა უნდა, ანუ ვერ გახდები მწერალი თუ არა ხარ მკითხველი. ჩემ შემთხვევაშიც ესე იყო. როგორც წაღან ვახსენე, ვიზდებოდი შავბნელ 90-იანებში და იქ ბევრი ალტერნატივა არ იყო. იმ ხრივ რო ახალგაზრდა თქო თინეიჯერს რა უნდა გეკეთებინა. და მე გამიმართლა რომ ვიყავი ძალიან კარგ, ანუ სკოლაში, სადაც ჩამოვაყალიბეთ მაშინ თეატრალური დასი და სექტანტებივით სანთლის შუქზე რეპეტიციობდით. და მაგან რაღაცნაირად თითქოს აი და მაშინ გაჩნდა ეს იდეა რომ რამოდენიმე მასწავლებელმა მითხრა მე წერდი რაღაცას ჩანახატებ მოთხრობები რაღაც მაგრამ ძალიან ისე ბავშვურად რა თქმა უნდა და მიბიძგეს რომ მოდი ცადე და დაწერე აბა იქნებ რაღაც პიესა დაწერო და მეც თავხედურად ხა ამგან მოსახედან ეხა რო ვიღაცას ეგ თქო ვერ გავაკეთებდი მაგრამ ნუ მაშინ აღ 16 წლის ასაკში ალბათ ჩავთვალე რომ კი რატო არა თუმცა გონზე არ ვიყავი რა არის ხა იგივე თეატრის სპეციფიკა წერის დროს და ასე შემდეგ და რაღაცნაირად ესე ვითავხე და გავაკეთე და მე ისე შევყავი ამ ყოველფერში იმდენად მომეწონა ის რომ მე შემიძლია რაღაც დავწერო და ეს გაცოცხლდეს და ადამიანებმა მე ეს რაღაცნაირად მოირგონ და თავიანთ სათქმელად გახადონ რომ ამას რაღაცნაირად ესე მივყავი თუმცა მე ძალიან ბევრი წელი მე გერმანიაში წასვლის შემდეგაც რომელს სახედი 2003-ში წავედი მე მაშინ თეატრალურ ინსტიტუტში სწავლობდი და მე სამ კურსიდან წავედი და მაშინაც კი მე სარეჟისოროდ ჩავაბარე გერმანიაში და ნუ ძალიან ესე ფოკუსირებული ვიყავი უფრო რეჟისურაზე. მაგრამ რაღაც მომენტში ბევრი წელი მე არ დამისვა საკუთარ თავისთვის თქვა კითხვა რომ აი ეს რა არის ხა რას ვაკეთებ რატო წერ ამდენს ანუ რაღაც ესე ანუ უკვე სხვა ენაზე და მშობლიურად ეს მნიშვნელოვანია. ხო ეს მე გერმანიაში მომხდა ხო თუმცა ეგ ძალიან ესეთ პრაქტიკული მოსაზრები თავიდან იმიტომ რომ საკურსოს დადგმა მინდოდა და დავფიქრდი რომ ეს პიესა ხა ქართულად რო დავწერო, მე რა მე თვითონ უნდა ვთარგმნო, იმიტომ რომ ვინ მითარგმნის და მოდი პირდაპირ ვწდი გერმანულად, ხო. ასე მიყვა სხვა წიგნებიც. და რაღაცნაირად ხო და არ მიფიქრე, არ დამისვას ეს საკუთარ თავისთვის ძალიან დიდი ხანია ეს კითხვა და მე აი მახსოვს სადღაც ალბათ 2004-5 წლიდან პირველად აი ჩემ თავს რაღაცნაირად დაუსვი კითხვა, რომ ეს მგონი ცოტა მეტია ვიდრე ჰობი. და მოდი შენახა წადე და გაიტანე ეს ანუ შეეცადა ყოველ შემთხვევაში, რომ ვიღაცას წააკითხო, ვიღაცამ ნახოს და ეს იყო ამ შემთხვევაში ასევე პიესებით დავიწყე.
Ашкарат метия ვიდრე ჰობი. Ნამდვილად უკვე სახეზე. Да, მე და ლოლა უფრო ხო, ну, გახდა მე უფრო მეტად ჩემი პროფესია ალბათ ვიდრე. Უღრმესი მადლობა. ძალიან არ გინდა რომ დასრულდეს ეს გადაცემა, მაგრამ საერთოდ რომ მაინც ხო ხვდებით თავის შეშובה. ამიტომ შეგვიძლია საღამოს გავაგზავნოთ. ზოგადად უკვე მკითხულთან ერთად შეგახსენებთ დღეს საღამოს 6:00-ზე წერალთა სახლში, წერალთა სახლის ეზოში, ყოველს გველის ნინო ხარატიშვილი. Მადლობა თქვენ სტუდიაში. დიდი მადლობა, ვანცი ფიცხელი.